გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო. დღეს ჩვენ საუბრობთ ერთ-ერთ გამოჩენილ ქართველ მეომარზე, დიდ სარდალზე, დიდ საზოგადო მოღვაწეზე, სულა კალმახის ერისთავზე, რომელიც გახლავთ ასევე დიდი სეპარატისტის, საქართველოს ცენტრალური მონარქიის დაუძინებელი მტერის ლიპარიტ ბაღვაშის დამატყვევებელი. ეს არის ის პიროვნება, რომელმაც შებედა ერთ-ერთ ყველაზე დიდ ქართველ სეპარატისტს და მოუგრიხა მას, რასაც ქვია, ხელები და იგი ფაქტიურად სამუდამოდ დაუქვემდებარა საქართველოს მეფეთა ხელისუფლებას და მიაღწია იმას, რაზედაც ალბათ შემდეგ მრავალი დიდი ქართველი ოცნებობდა, რაზეც ოცნებობდა თავად თუნდაც ნებისმიერი ჩვენი მე-20 და მე-21 საუკუნის პოლიტიკური და სამხედრო ლიდერები, რომლებსაც ალბათ უნდოდათ ხელთ ჩაეგდოთ ქართველი ხალხის მტერი სეპარატისტები, ანკლავების ხელმძღვანელები და იმ გარკვეული გამოხთომების ორგანიზატორები, რომლებიც ძირს უთხრიან და ძირს უთხრიდნენ საქართველოს მუდამ. სულა კალმახის ერისთავმა ფაქტიურად შეაჩერა ერთ-ერთი ყველაზე დაუძინებელი მტერი ბაგრატიონთა ლიპარიტ დიდი ბაღვაში და როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე თუ ვინ იყო ლიპარიტ დიდი ბაღვაში, ჩვენ აუცილებლად უნდა ისტორიის სიღრმეში ჩავიხედოთ და დავინახოთ ამ პიროვნების უდიდესი ღვაწლი და დამსახურება, ამავე დროს მისი ნიჭი, ამავე დროს მისი ძალიან დიდი სამხედრო კარიერა, დიდი ხედამთავრული გამოცდილება, რომელიც ლიპარიტ დიდმა ბაღვაშმა დააგროვა თავისი ხანგრძლივი ისტორიის მანძილზე. ლიპარიტ დიდი ბაღვაში, როგორც ცნობილია, ესე იგი იყო კლდეკარის ერისთავი, მას ანგარიშს უწევდნენ მისი თანამედროვე პოლიტიკური მოღვაწეები, პოლიტიკის დიდი ექტორები, მას დიდ პატივს სცემდნენ ბიზანტიის იმპერატორები, თურქ-სელჩუკთა ლიდერები და შესაბამისად იგი იყო ერთ-ერთი მთავარი დასაყრდენი ბიზანტიის იმპერატორისა საქართველოს სამეფოს ასარევად და საქართველოს მიწების მისატაცებლად. შესაბამისად, ეს უდიდესი პიროვნება, ამავე დროს დიდი ნიჭით გამორჩეული პიროვნება, არის მრავალმხრივ საინტერესო. იგი თბილისაც კი იპყრობს ბაგრატ მე-4-ის გარეშე, მან თბილის შეუტია და ფაქტიურად თბილის ძალა გამოაცალა და ფაქტიურად აიღო და მოახერხა ის, რომ თბილისის ამირა ტივებით გაიქცა თბილისიდან, ეს იყო ამირა ჯაფარ იბნ ალი, რომელიც თბილისიდან ტივებით წავიდა. და ლიპარიტ ბაღვაშმა ამით დაუმტკიცა ბაგრატიონებს, რომ მას შეუძლია უფრო დიდი ამოცანის შესრულება, ვიდრე ბაგრატიონებს ეს ძალუძთ, მაგრამ რატომღაც და ალბათ ამას ჰქონდა ღრმა პოლიტიკური სარჩული, ბაგრატ მე-4-მ არ მიიღო ეს ძღვენი, თბილისი ძღვენად არ მიიღო და კვლავ დაინდო ამირა და ლიპარიტისაგან ფარულად ზავიც კი შეკრა მასთან. ეს ძალიან საინტერესო ფაქტია და ალბათ ამ ფაქტის შემდეგ ლიპარიტ ბაღვაში ფაქტიურად გაუორგულდა საქართველოს სამეფო კარს და ის ალბათ გრძნობდა, რომ ბაგრატიონთა დინასტიის ხელმძღვანელი იმ პერიოდის ბაგრატ მე-4 არ იყო ის პიროვნება, ვისთანაც ასეთ დიდ მოღვაწეს შეეძლო ფაქტიურად როგორც ტოლის სწორს ისე ურთიერთობა და მან გადაწყვიტა, რომ შემდეგ ყველანაირად დაემცირებინა მეფე და ფაქტიურად მიეტაცებინა მისი სამშობლო, მიეტაცებინა მისი მამული და დაენგრია ის სიდიადე, რასაც
ბაგრატიონთა გვარი და მისი ქართული მონარქია ერქვა. ლიპარიტი უნდა ვთქვათ, რომ ის იყო ბაღვაში და ის იყო ორბელიანი. ის იყო გარკვეულწილად, როგორც ამბობენ და როგორც წერენ, ღრმად განათლებული, მაღალნიჭიერი, მამაცი, უშიშარი, შეუპოვარი, მტრის რისხვა ლომი. ფაქტიურად მან ერთხელ, როდესაც ბიზანტიის იმპერატორი შემოესია, ისეთი წინამდებობა გაუწია ბიზანტიის იმპერატორს, რომ ამ უკანასკნელმა ვერც კი მოახერხა კლდეკარის ციხის ხელში ჩაგდება. თქვენ წარმოიდგინეთ, რამხელა ძალა ჰქონდა აი ესეთ ადამიანს და შემდგომ, როგორც ჩანს, როდესაც ესე იგი ფაქტიურად კლდეკარის ერისთავსა და საქართველოს ცენტრალურ მონარქს ბაგრატ მეოთხეს შორის ურთიერთობა დაიძაბა, აი ამ ვითარებაში ყველაფერი ხდება იმ მიმართულებით, რომ ფაქტიურად ბაგრატ მეოთხე გეგმავს იმ აქციებს, რასაც ეწოდება ლიპარიტ ბაღვაშის დასუსტება და შესაბამისად ლიპარიტიც პასუხობს იგივე მოვლენები და იგივე ქმედებებით. მაგალითად ლიპარიტმა ხელთ იგდო მესხეთის მრავალი ციხე, გამაგრდა ზემო ქვეყანასა ზედა 1046-47 წლებში ლიპარიტი ბიზანტიელთა დავალებით დვინში ლაშქრობს და სამშობლოში 1047 წელს ბრუნდება ამასობაში მცირე აზიასა და კავკასიის სამხრეთით თურქ-სელჩუკების დიდი შემოტევაც კი იწყება. როგორც ცნობილია, ლიპარიტ ბაღვაში ერთი პერიოდი ტყვედაც ჩაუვარდა თურქ-სელჯუკებს, რომლებმაც დაამარცხეს ბიზანტიის არმია და ბიზანტიის არმიის ხელმძღვანელი და გარკვეული ლიდერი ამ შემთხვევაში ლიპარიტ ბაღვაშიც კი გახდათ და შეიძლება ითქვას, იგი საპატიო ტყვეობაში მოხვდა თურქ-სელჩუკებთან. თურქ-სელჩუკებმაც მიხვდნენ, რომ მათ ხელში იყო დაუმარცხებელი ლომი კავკასიის. ეს იყო მხედარი, რომელიც ცხენზე შემჯდარი მეფობდა ფაქტიურად ბრძოლის ველზე, ანგრევდა მტრის ყოველგვარ რაზმებს, შეიჭრებოდა თავის შუბით და ის იყო ფაქტიურად, როგორც აღწერენ, ძალიან წააგავდა ევროპული ტიპის რაინდს, ის იყო მძიმედ შეჭურვილი, პირველ ხაზზე თვითონ იდგა, მიუძღოდა თავის ცხინვალე ცხენოსან ჯარს და ამარცხებდა ყველას. რაღაც მომენტში ბიზანტიის ჯარმა მიატოვა ლიპარიტ ბაღვაში ბრძოლის ველზე და სწორედ ამ დროს, როდესაც ბიზანტიელები სამარცხვინოდ გაიქცნენ, მაშინ ლიპარიტი მარტო დარჩა და იგი ფაქტიურად ჩაუვარდა თურქ-სელჯუკებს, მაგრამ თურქ-სელჯუკები მიხვდნენ და ეს პიროვნება საპატიო ტყვედ აქციეს. შემდეგ ბიზანტიის იმპერატორი მას გამოიხსნის. და ბიზანტიის იმპერატორი მას გამოიხსნის, მაგრამ როდესაც ბიზანტიის იმპერატორი ფაქტიურად ცდილობს ლიპარიტ ბაღვაშზე იფიქროს და ცდილობს, რომ მის გამოხსნისათვის ყველაფერი გააკეთოს, ამ დროს ქართლში ფაქტიურად მეფე galაღებულია. საქართველოს მეფე ბაგრატ მეოთხე ფაქტიურად ყოველგვარი მოწინააღმდეგეს გარეშე არის დარჩენილი და თავის მიზნებს აღწერს, მაგრამ როგორც კი მეფე გაიგებს, რომ ლიპარიტ ბაღვაში გამოხსნილია, მას იმ წამსვე ზაფრა დაედება სახეზე და მისი აზნაურებიც კი ამჩნევენ იმას, რომ ფაქტიურად მეფე ცდილობს აირიდოს პირდაპირი შეხვედრა ლიპარიტ ბაღვაშთან. რატო? იმიტომ რომ ყველა ბრძოლა წააგო მეფემ ამ დიდ პიროვნებასთან, ამ დიდ სარდალთან და ამ დიდ სეპარატისტთან. აი მაგალითად 1057 წელს მოხდა ძალიან სერიოზული შეტაკება მეფესა და ლიპარიტ ბაღვას შორის და ლიპარიტმა დაასწრო მეფეს და მის ერთგულ აზნაურებს და 1057 წელს მათ ფაქტიურად თავს თვითონ ლიპარიტი დაესხა და ხელთ ჩაგდებულ აზნაურებს შორის იყო სულა კალმახის ერისთავი. მეფემ ძლივს გაასწრო ბრძოლის ველს. ეს ყველაფერი 1057 წელს მოხდა. აი სწორედ აი ამ ვითარებაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სულა კალმახის ერისთავი ერთხელ და სამუდამოდ შემოდის როგორც არწივი
ქართულ სამხედრო ისტორიაში და ხდება ისე რომ სულა კალმახის ერისთავი ეს არის პიროვნება რომელიც გახლავთ კალმახის ციხის მეპატრონე და რომელიც ფაქტიურად არის ერთ-ერთი მოწინავე ფეოდალური სახლის ჩორჩანელთა სახლის წარმომადგენელი. ამავე დროს კალმახელი სულა გახლავთ ფაქტიურად ჯაყელთა გვარის შემქმნელი და დამაარსებელი, მისი შვილთა შვილები არიან სწორედ ის ჯაყელები, რომლებსაც ჩვენ ვახსენებთ. ივანე პირველი ჯაყელი, რომელმაც 1191 წელს თამარ მეფეს დაუჭირა მხარი და დაამარცხა მასთან და მის ერთგულ მეომრებთან ერთად გიორგი რუსი, შემდგომ სარგის ჯაყელი, ბექა, მანდატურ თუხუცესი და სხვანი ყველა მათი წინაპარი არის სწორედ სულა კალმახის ერისთავი. ეხლა როდესაც ჩვენ საუბრობთ სულა კალმახის ერისთავის დიდ კაცობაზე და დიდ ადამიანობაზე, უნდა ვიხილოთ მისი ციხე. აი ეს მისი ციხე დღეს ესე გამოიყურება, ეს არის ფაქტიურად კალმახის ხევი და ეს არის კალმახის ციხე, სადაც უნდა მდგარიყო სულა კალმახის ერისთავის ციხე დარბაზი და როგორც ჩანს სულა კალმახის ერისთავი გახდათ ძალიან დიდი და ძალიან ერთგული დასაყრდენი მეფისა. იგი ფაქტიურად მეფის ყველა ნაბიჯს და მეფის ყველა განზრახვას ასრულებდა უნაკლოდ, უმციკლოდ და ის იყო ერთ-ერთი ძალიან დიდი ერთგულებით გამორჩეული თავარსარდალი და ასევე ერისთავი. და როგორც ჩანს სულა კალმახის ერისთავისა და ლიპარიტ დიდი ბაღვაშის ინტერესები გადაიკვეთა მაშინ, როდესაც ლიპარიტ დიდმა ბაღვაშმა გადაწყვიტა არა მარტო ქართლის ერისთავი ყოფილიყო, არამედ ყოფილიყო მესხეთის მეპატრონეც და მესხეთის ერისთავიც გამختارიყო, ანუ ჩორჩანელთა საბატონო ჩაებარებინა და როგორც ჩვენთვის ცნობილია, ჩორჩანელ ჯაყელთა საბატონო იმ პერიოდში გახდათ ფაქტიურად ერთ-ერთი უძველესი ოჯახის საკუთრება, ეს იყო ჩორჩანელთა ოჯახი, შემდგომ ჩორჩანელთა გამაგრძელებლები იყვნენ ახალი ჩორჩანელები, იგივე ჯაყელები და სწორედ აი ამ ახალ ჩორჩანელთა დინასტიას, იგივე ჯაყელთა დინასტიას ეკუთვნოდა სულა კალმახის ერისთავი. და სწორედ როდესაც სულა კალმახის ერისთავმა შეამჩნია, რომ მეფე აპირებდა ფაქტიურად ბრძოლის გაგრძელებას ლიპარიტ ბაღვაშთან, მაგრამ გარკვეული პოლიტიკური მოსაზრებებიდან გამომდინარე მეფე ცდილობდა დიპლომატიური თამაში გაეგრძელებინა, რადგანაც მას ძალა აღარ ყოფნიდა ლიპარიტთან სამხედრო ჭიდილის. როგორც ჩანს, ლიპარიტი თვითონ სამხედრო ჭიდილში იყო დაუმარცხებელი და სწორედ აი ამ დროს სულა კალმახის ერისთავი ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ მან ფაქტიურად უერთგულოს მეფეს გვერდზე დაუდგეს, მაგრამ იგი მარცხდება 1057 წელს, იგი მარცხდება და ტყვეთ არის აყვანილი თავად ლიპარიტ დიდი ბაღვაშის მიერ, კლდეკარის ლომის მიერ არის ტყვედ აყვანილი და როგორც ცნობილია, ფაქტიურად ლიპარიტთან ახლოს მიახლოებასაც კი ვერ ბედავს მეფის ჯარი, იმიტომ რომ დაუმარცხებელია ეს პიროვნება, მართლა საითაც კი მიტრიალდება, იქით ნაცარტუტად აქცევს ყველას. და სულა კალმახის ერისთავი, როდესაც ლიპარიტ ბაღვაშმა 1057 წელს ტყვედ ჩაიგდო, ამ პერიოდში სულა კალმახელი იქნებოდა დაახლოებით 40-38 წლის კაცი და შესაბამისად ცნობილი ერისთავი იყო, გამოცდილი მეომარი და ლიპარიტმა გადაწყვიტა მისი ჯერ გარკვეული პირფერობით დათანხმება. როდესაც დაინახა ლიპარიტ კლდეკარელმა, რომ სულა კალმახის ერისთავის დათანხმება იმაზე, რომ მან ფაქტიურად უერთგულოს ლიპარიტს და მეფე მიატოვოს წარმოუდგენელია, მან დაიწყო ყველანაირად ფაქტიურად წამება სულა კალმახელისა და როგორც ცნობილია, მრავალჯერ ძელზე გასვა, მრავალჯერ ფაქტიურად აწამა, სხეულის ნაწილებიც კი დაუკოდა იმისათვის, რომ სულა კალმახელს მისი აი ესეთი უწარჩინებულესი და ერთ-ერთი უდიდესი კალმახის ციხე, რომელსაც დღეს სოლომონის ეწოდება, გადაეცა სწორედ აი ამ კლდეკარისათვის და კლდეკარის ერისთავისათვის,
ამაზე ყველანაირად ესე იგი თავი შეიკავა სულა კალმახის ერისთავმა და მან ბოლომდე იბრძოლა იმისათვის რომ არ მოეწერა ხელი არანაირ ხელშეკრულებას და ფაქტიურად დაუმარცხებელი დარჩა და შემდგომ უკვე როგორც ცნობილია ფაქტიურად სულა კალმახის ერისთავი გამოექცა მან განთავისუფლება მოახდინა არის ესეთი ვერსია რომ ლიპარიტ ბაღვარს ყავდა ვიკინგების რაზმი იცავდნენ ფაქტიურად მას და ტბელს ფეოდალ ტბელს და მათ მოახერხეს ვიკინგების ფაქტიურად განეიტრალება და ორმა ქართველმა ერისთავმა მოახერხა ლიპარიტ ბაღვაშის ტყვეობიდან თავის დაღწევა და ისინი გამოიქცნენ და აი ამის მერე უკვე მოვლენები ისე ვითარდება რომ ლიპარიტ ბაღვაში ხდება ერთ-ერთი ფაქტიურად უგვირგვინო მეფე საქართველოისა, როდესაც იგი ტყვეობიდან ბრუნდება, ფაქტიურად 1055 წელს იგი ტყვეობიდან ბრუნდება და თურქ-სელჩუკთა ფაქტიური ესე იგი საპატიო ტყვეობიდან დაბრუნებული ეს დიდი კლდეკარელი ლომი საქართველოში უკვე უგვირგვინო მეფეა და ბაგრატ მეოთხე გაეცლება ლიპარიტს და ბაგრატ მეოთხე თვითონ გარბის ბიზანტიაში. და ბაგრატ მეოთხე ბიზანტიაში როდესაც წავიდა, მან იქ მოინახულა ქართველთა სათვისტომოს იქ მრავალი ცნობილი ფილოსოფოსი ქართველი ხელმძღვანელობდა ეზრა ანჩელი, საბა მტბევარი, სხვა დიდი მოღვაწეები ამ დროს ბიზანტიაში იყვნენ და როგორც ცნობილია საქართველოს მეფემ ცენტრალურმა ხელისუფალმა დაიწყო აი ამ დიასპორასთან ურთიერთობა და ის ალბათ ფიქრობდა იმაზე თუ როგორ დაებრუნებინა თავისი სამშობლო. მას საქართველოში აღარ ედგომებოდა ყველგან სადაც კი იგი იყო ეხლა უკვე ყველგან ფაქტიურად ლიპარიტი და მისი ხალხი გამეფთა და ლიპარიტს ზოგიერთი სომხური წყარო კურაპალაცაც კი უწოდებს. ანუ ნიშნავს ეს იმას, რომ შესაძლოა, რომ ლიპარიტ დიდ ბაღვაშს, ორბელიანს ბიზანტიის იმპერატორმა კუროპალატის ტიტულიც მიუბოძა და ამით ფაქტიურად ლიპარიტი ასწია და დააყენა ბაგრატ მეოთხეს საპირწონედ. მაგრამ აი ამ პერიოდში არძინავს მეფის უერთგულეს რაინდს სულა კალმახის ერისთავს და ხდება ის გაუგონარი მანევრი, გაუგონარი სამხედრო ქმედება, როდესაც სულა კალმახის ერისთავი შეკრიბავს თავის რჩეულიანებს, როგორც ცნობილია, ჯაყელებს მუდამ ყავდათ ესეთი რაზმი, რომელსაც რჩეულიანთა რაზმი ეწოდება და ისინი აპატიმრებენ ლიპარიტ ბაღვარს. მაგრამ როგორ აპატიმრებენ ისინი ლიპარიტ ბაღვარს? ეს არის ძალიან საინტერესო. რკინიჯვაზე დამარცხების სიმწარეს სულა კალმახელს რა დაავიწყებდა? მაშინ საშინლად აწამა იგი ლიპარიტმა კალმახის ციხე მომეციო მოსთხოვა დამარცხებულ დიდებულს. ფაქტიურად თავი გაუწირია, მაგრამ კალმახის ციხე არ დაუთმია ლიპარიტისათვის. და აი ისევ მოაწყვეს შეთქმულება ჩვენმა დიდმა მესხებმა, სწორედ სულა კალმახელ ჯაყელის ხელმძღვანელობით მათ მარჯვე დრო შეარჩიეს და როდესაც ლიპარიტი და მისი ვაჟები დლიბში იდგნენ, კლდეკარში მათი შეპყრობა ძალიან ძნელი იქნებოდა, რადგან როგორც ვიცით, ციხესიმაგრე თვითონ შეუვალი იყო. ხომ უნდა ვიცოდეთ რა სიძლიერე ჰქონდა ამ პიროვნებას თავად კლდეკარის ლომს ლიპარიტ დიდ ბაღვაშს რომ გავიგოთ რამხელა ლომი და რამხელა ფაქტიურად გაბედულებით სავსე, თავზე ღელახებით სავსე იყვნენ სულა კალმახელი და მისი ოჯახის წევრები და ფაქტიურად მოხდა გაუგონარი გმირობა. ეს იყო
ფაქტიურად საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების გადარჩენა და აი ამ გადარჩენას თავისი ისტორია გააჩნია. ჯავახეთს დლივს დგას კლდეკარის ლომი. ციხეშია ჩაკეტილი, ეს არის მისი ციხე, დლივის ციხე და ნადიმობს. კლდეკაროსნები 500 კაცი ახლავს. აღმოსავლეთ საქართველოს მეფედ კურთხევისათვის ემზადება, მაგრამ ბიზანტიის იმპერატორის თანხმობას ელის. საიდუმლო კაცსაც ელოდება ალფ-არსლანისაგან რას ჩხიბავს, ვინც ის უფლისწული ალასტანში ყავს დატოვებული, იქ მას ფაქტიურად ვარიაგები, ანუ ვიკინგები იცავენ და ყველაფერი შეიძლება მოხდეს, შეიძლება უფლისწული ისე გააქრონ, რომ არაფერი არ დარჩეს მის ადგილას, ხომ? და სწორედ აი ამ დროს ღამე სულა კალმახის ერისთავი თავის რჩეულიანებს შემოიკრიბებს, მათ აქვს ძალიან ზუსტი მარშრუტი და ეს მარშრუტი შემდეგნაირად არის ფაქტიურად დაგეგმილი. ეს არის დლივი, ღრტილა, ბოჟანო, ალასტანი. აი ამას ეუბნება სულა კალმახელი სამხედრო საბჭოზე თავის ერთგულ ერისთავებს. ამბობენ რომ ცას ფოლადისფერი გადაჰყროდა და ალაგ-ალაგ იისფერი ღრუბლები ელავდნენ ამ დროს და სწორედ აი ამ ღამეს მესხებმა დაიჩოქეს, ერთმანეთს ძმობა და ერთგულება შეფიცეს, გაუგონარ გმირობაზე მიდიან, იმიტომ რომ კლდეკარის ლომთან დაპირისპირება ეს არის სიკვდილის ტოლფასი, ეს არის ოჯახების განადგურების ტოლფასი. მათ მეფეც ვერ მიეხმარება, საქართველოს მეფე გაქცეულია და ბიზანტიაში ამ დროს ბაგრატ ბაგრატიონი, ბაგრატ მეოთხე და სწორედ აი ამ დროს დაიძრნენ მესხები და მიუახლოვდნენ დლივის ციხეს მიუახლოვდნენ და შემოერტყენ მას გარშემო, ფაქტიურად უეცრად შეუვარდნენ ციხეში, გადალახეს ციხის კედელი და გადალახეს ციხის გოდოლი და უეცრად ფაქტიურად დაესხნენ თავს, გაანეიტრალეს ლიპარიტ ბაღვაში და მისი 500 მეომარი და ფაქტიურად ლიპარიტ ბაღვაშს გადააფარეს სამუდამო ჯაჭვი იმისა, რომ სეპარატიზმი საქართველოში დამარცხებულიყო. ამბობენ რომ ლიპარიტი ბოლომდე ყვიროდა რომელი ხარ, რომ ბედავ ლიპარიტ ბაღვაშთან შებრძოლებას გამოდი ხმალში, ის სთავაზობდა შებრძოლებას, მაგრამ ის უკვე ტყვე იყო, ის უკვე იყო ფაქტიურად უამრავ დანაშაულში მხილებული საქართველოს სამეფოს და ცენტრალური ხელისუფლების წინააღმდეგ, ის იყო მხილებული ასევე ფაქტიურად სახელმწიფოს წინააღმდეგ ღალატში და ლიპარიტ ბაღვაში გაბაწრული, დაბორკილი სულა კალმახის ერისთავის აზნაურებმა წაიყვანეს კალმახის ციხეში და სწორედ ყველაფერი მოხდა ისე, როგორც ბაგრატიონებს სურდათ. უეცრად მიუვიდათ ბაგრატიონებს წერილი, რომ მათი უდიდესი მტერი, მათი დაუძინებელი მტერი არის შეპყრობილი, ყავთ კალმახის ციხეში გამოკეტილი და ნებისმიერ დროს შეუძლიათ გადასცენ ლიპარიტ ბაღვაში მეფეს და მის ამალას და როგორც ამბობენ, მეფე და მისი ამალა სოფელ სულთას შეხვედრია სულა კალმახის ერისთავს. სოფელი სულთაც ეხლა იქ არის, სადაც კალმახის ციხეა. კალმახის ციხიდან ლიპარიტ ბაღვაში გამოიყვანეს და სოფელ სულთას შეხვდნენ ერთმანეთს მესხები. ალბათ ბოლომდე ისინი ელოდებოდნენ ლიპარიტ ბაღვაშის მომხრეების მხრიდან შემოტევას, მაგრამ რადგანაც მათ თავი ჰქონდათ წაცლილი, ისინი ვეღარ გაბედავდნენ რაიმე ქმედების განხორციელებას და როგორც ცნობილია, ძალიან გაიხარა ბაგრატ მეოთხე კურაპალატმა, მან ფაქტიურად, ესე იგი, იზეიმა, ხელახლა დაბადება იზეიმა
მან მოახერხა ქვეყნის განმტკიცება და გაერთიანება მხოლოდ და მხოლოდ სულაკ ალმახელ ჯაყელის მიერ გადადგმული გაუგონარი თავზე ხელაღებული ერთგულებით გამორჩეული ნაბიჯის შემდეგ, რომელმაც გახლეჩილი საქართველო სეპარატისტული ზრახვებისაგან აკლებული საქართველო ფაქტიურად გააერთიანა და როგორც ცნობილია, ჩვენმა მეფემ დიდმა ბაგრატ მეოთხემ სთხოვა სულაკ ალმახის ერისთავს, ესე იგი ეთქვა რა სურდა ერისთავს მისგან და ამის შემდეგ უამრავი გარკვეული მიწები გადასცა სულაკ ალმახის ერისთავს და განსაკუთრებით გამორჩეულია ის, რომ სულაკ ალმახის ერისთავს აჩუქა სწორედ ციხის ჯვარის მამული და აქედან გამომდინარე სულაკ ალმახის ერისთავის შემდგომნი მისი შვილები, შვილთა შვილები ციხის ჯვარელებად იწოდებიან და შემდგომ უკვე ჯაყელ ციხის ჯვარელებად იწოდებიან და ჩვენ ისიც ვიცით, რომ როდესაც ივანე პირველმა ჯაყელმა სულაკ ალმახელის შვილთა შვილმა მათ 200 წელი ფაქტიურად, ესე იგი აშორიშორებს ერთმანეთისაგან, ესე იგი ეს ხდება სულაკ ალმახელმა ლიპარიტ დიდი ბაღვაში შეიპყრო 1047 წელს. ხოლო შემდგომ ეს ისე დაიმახსოვრა საქართველოს ბაგრატიონთა სამეფო კარმა, რომ ისინი ძალიან ხშირად ახსენებენ ამ მოვლენას და საერთოდ ძალიან იშვიათია, რომ ესეთი ჩანაწერები და ესეთი ფაქტიურად მოგონებები ხდება და აი ამ მოგონებების გამეორება ხდება 200 წლის მერე. ესეც დიდ მახსოვრობაზე მეტყველებს, ბაგრატიონთა დიდ მახსოვრობაზე მეტყველებს, ისინი ძალიან აფასებდნენ თავიანთ ერთგულებს და უკვე თამარის სამეფო კარზე 1000 ეს არის, ესე იგი ფაქტიურად 1191 წელი, როდესაც თამარს ებრძვის მისი ყოფილი ქმარი გიორგი რუსი, აი ამ ბრძოლის დროს თამარს ჩამოსილდებიან თავისი ვასალი ფეოდალები და რჩება მარტო მხარგრძელთა ოჯახი და ამ დროს მიჭენდება ცხენით სულაკ ალმახელის პირდაპირ შთამომავალი, ეს გახლავთ ჩვენი გამოჩენილი ფეოდალი ივანე ჯაყელი ციხისჯვარელი და ის მიჭენდება ცხენით ალბათ გეგუთის სასახლეში და დაუდგება მხართ თამარს და მის მომხრეებს და ისინი გადაწყვეტდნენ, რომ ერთად შეუტიონ გიორგი რუსის ბანაკს და სწორედ მაშინ ჟამთამწერელი წერს და ალბათ ეს ჟამთამწერელი არის აი ამ მოვლენების თანაავტორი და თანამოზიარი, რომ ივანე პირველმა ჯაყელმა ისევე უერთგულა თამარ მეფეს, როგორც მისმა წინაპარმა სულაკ ალმახის ერისთავმა უერთგულა, ესე იგი ბაგრატ მეოთხე კურაპალაცო, აი ამას ამბობს სწორედ ჟამთამწერელი. და ფაქტიურად დიდება ამ რაინდებს, დიდება იმ ხალხს, რომლებმაც შეძლეს საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი მტერის შეპყრობა, ვინც განახორციელა ეს ოპერაცია, სამხედრო ოპერაცია და მესხთა რაზმებმა მოახერხეს სწორედ განუმეორებელი სიმამაცით ფაქტიურად ერთ-ერთი აზიაში და ალბათ ევროპაში ცნობილი სარდლის და მისი ამალის განეიტრალება და ფაქტიურად მოახერხეს საქართველოს გადარჩენა. აი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი მახსოვრობა იმ მიმართულებით, რომ გვახსოვდეს დიდი წინაპრები და გვახსოვდეს ისინი, ისევე როგორც თუნდაც დიდი წინაპრები ახსოვდათ თამარის სამეფო კარზე და როდესაც ისინი გარკვეულ დაჯილდოებას, აღიარებას, ქებას ახდენდნენ, როგორც ჩანს, თამარის სამეფო კარის წევრებიც ასევე ძალიან დიდი გულწრფელობითა და დიდი პუნქტუალობით იხსენებდნენ იმ წინაპართა ღვაწლს, რომელთ არ დავიწყებათ სწორედ ბაგრატიონთა ოჯახს გამოარჩევდა ყველა სხვა ოჯახებისაგან. აბა, მოკლედ
გემშვიდობებით და მინდა ვთქვა, რომ სულა კალმახელი არის ერთ-ერთი დიდი თანავარსკვლავედი ქართველ გმირთა ვებერთელა გალერეაში და ეს არის ის კაცი, რომელმაც ყველაზე დიდი გმირობა განახორციელა ალბათ თავის საუკუნეში. დიდი მადლობა და ბედნიერები და ძლიერები იყავით მუდამ. Hara